მე ვარ დათო ტურაშვილი, ამ წიგნის კომაგი, ეს წიგნი გახლავთ სამუსველი პირველი, მისი ავტორი შესანიშნავი ქართული მწერალი, ბატონი გურამ დოჩანაშვილი, წიგნი, რომელმაც ძალიან დიდი გავლენა იქონია ლიტერატურულ პროცესზე საქართველოში და ნებისმიერ კითხვაზე, ვისაც წაკითხული აქვს ეს წიგნი და რაც შეიძლება აქტიურები ვიყოთ და ერთად მოკომაგოთ ამ წიგნს, რომ აღმოჩნდეს საქართველოში ყველაზე საყვარელი წიგნი. სამუსველი პირველი, გურამ დოჩანაშვილი. მიეციხმა, თუ გინდა შენი წიგნი იყოს პირველზე.